ლონდონიდან რამდენიმე დღის წინ დაბრუნებული პოეტი დათო მაღრაძე ქართველ ემიგრანტებთან შეხვედრის დეტალებზე საუბრობს. პოეტმა ქართულ დიასპორას ახალი წიგნი ჯაკომო პონტი გააცნო და ლონდონში მცხოვრებ ქართველებს იმ კითხვებზე უპასუხა, რომელიც საქართველოში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს ეხებოდა. მე წარმოადგენ ლონდონში დიასპორისთვის ახალი ჩემი წიგნი, რომელსაც ჰქვია ჯაკომო პონტი. დათო მაღრაძის ახალი წიგნის სახელწოდება, როგორც თავად ავტორი ამბობს, შესაძლოა ცოტა უცნაურად ჟღერს. თუმცა უცნაურობას ასეთი ახსნა აქვს. ჯაკომო პონტი ნაწარმოებს ჯეიმს ჯოისის პოემის „ჯაკომო ჯოისის“ გამო დაარქვა. ის ეძებს შეკრულ შუბლის პატრიოტს, ვინც ობა გამოჩნდეს კაცი ტაძრის ეზოში წვერით ათრიოს. ნაწარმოებზე დათო მაღრაძე ერთი წელი მუშაობდა. ნაწყვეტები გამომცემლობა საარისმიერ დაბეჭდილი ახალი წიგნიდან მან ლონდონში შეკრებილ ქართულ დიასპორას წაუკითხა. რაც შემეძლო მე როგორც შევძელი რაც ის რეალობა ჩემი თვალსაწიერიდან დანახული ყველაფერზე შეძლებისგვარად გავეც პასუხი მათი ფიქრებით მოვისმინე მათი ხმამაღლა გამოთქმული აზრები განწყობილებით ძალიან გახარებული ვარ იმიტომ რომ როგორც შინ ისე გარეთ სამართლიანობა ერთნაირად სამართლიანობის შეგრძნება ერთნაირი აქვს ხალხს ემიგრანტ ქართველებს პოეტი იმ ადამიანების მიწვევით შეხვდა, რომლებიც ამჟამად ჯაკომო პონტის ინგლისურ თარგმანზე მუშაობენ. ჯაკომო პონტი იტალიურ ენაზეც ითარგმნება. უახლოს მომავალში ავტორი წიგს სწორედ იტალიაში წარადგენს. ძალიან შინაარსიანი შეხვედრა იყო. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან სავსე და გამამდიდრებელი იყო მათი განწყობილება და მათ გამომეტყველებებს რომ ვუყურებდი. მემატებოდა ხალისი იმისა, რომ უფრო კაფეოდ გამომეთქვა კიდე ის რაც ჩადებული ამ ნაწარმოებში. პოემაში ჰერაკლეს, პრომეთეს, აქილევსისა და ოდისევსის წერილებია გამოყენებული. მითოლოგიური გმირებით ავტორი თანამედროვე ეპოქას გადმოსცემს. პოემა რამდენიმე თავისგან შედგება. წუთისოფელი ნაწარმოების ყველაზე პატარა თავია. სულ 4 სიტყვით. მამის სახლიდან მამის სახლამდე.